გამარჯობა ბავშვებო. ჩვენ ისევ ერთად ვართ ტელესკოლის სტუდიაში. მე ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ჯანა ამირეჯიბი ვარ. Და დღეს ისევ აკაკი წერეთლის პოემას თორნიკე ერისთავს უბრუნდებით. ჩვენ ვისაუბრეთ ათონის ივერთა მონასტრისა და იქ აღსრულებული სასწაულის შესახებ. დავუკავშირეთ ეს მოვლენები მეფე დავით კურაპალატსა და თორნიკე ერისთავს. ახლა კი თქვენი ყურადღება მინდა ჰალისის ბრძოლისკენ მიმართო. გესაუბროთ ჩვენი წინაპრების დიდ ღვაწლზე და პოემის ავტორი აკაკი წერეთელიც არ დავივიწყოთ. რომელმაც ეს ისტორია თავისი ნიჭის ძალით ლიტერატურად აქცია და პოეზიაში ისე გააცოცხლა, რომ ისტორიულ მოვლენებს არაფერი დააკლო. ისტორიული მოვლენები კი ასეთია. 1976 წელს ბარდას კლიაროსი აუჯანყდა ბიზანტიის სამეფოს, რამდენჯერმე დაამარცხა იმპერიის ჯარი და კონსტანტინოპოლს მიადგა. კონსტანტინოპოლთან მიახლოვება ბავშვებო ნიშნავს სახელმწიფოს გულში შეჭრას, მის საბოლოო დამხობას. 1979 წელს ბიზანტიის სამეფო კარი დაქვრივებული დედოფლის და ორი მცირეწლოვანი უფლისწულის ამარაა დარჩენილი. ისინი დავით კურაპალატს შუამდგომლობას სთხოვენ სახელოვან სარდალ თორნიკე ერისთავთან, რომ ის ქართველთა ჯარს ჩაუდგეს სათავეში და ბარდას კლიაროსის ძლიერ ლაშქარს ღირსეული მეტოქეობა გაუწიოს. თორნიკე ერისთავი კი, როგორც ვიცით, ამ დროს უკვე ათონზეა, ვერმონაზნური ღვაწლით მოსაგრეობს. მოსაგრეობა შრომას, ლოცვას, სიყვარულით მოღვაწეობას ნიშნავს. კურაპალატმა ბიზანტიაში 12,000-იანი ლაშქარი დაძრა ბიზანტიისკენ. ისტორიულ წიგნებში წერია, რომ სამეფო ლაშქარში შედიოდნენ სამეფო სპანი, იმერნი და ამერნი, ჯარები კლარჩთა, შავშთა, მესხთა, თორელთა, ქართლელთა და სხვათა. ის ბავშვებო მატიანია, ანუ ნამდვილი, შეულამაზებელი ამბავი. მაგრამ რასაც ახლა გიამბობთ, ის აკაკი წერეთელმა პოეზიით გაამშვენა. ლაშქარმა და დიდებულებმა იციან ვერულ მონაზმური ცხოვრების მკაცრი კანონები და თორნიკე ერისთავის აზრიც იციან იმის შესახებ, რომ ის მონასტრული ცხოვრების წესს არ დაარღვევს. რადგან მონაზონს აღარ აქვს უფლება ერში იცხოვროს, იშრომოს და მით უფრო იბრძოლოს. აკაკი წერეთელი ვრცლად აღწერს ამ ამბებს და ერთ ძალიან ემოციურ სტროფს გვთავაზობს, რომელშიც ქართული ჯარისა და სარდლობის მტკიცე გადაწყვეტილებას გაახმოვანებს. ნახეთ, როგორი სიტყვა უთხრეს მეფეს სარდლებმა. ჯოჯიკ მთავარის თანხმობით ეს უთქვამს გამრეკელსაო. თორნიკე თუ არ გვესარდლა, ხმალს არ მოვკიდებთ ხელსაო. წაგვიძღვეს ძველი არწივი, ჩვენც მიუყვეთ შევარდნულადო. ფიცხელი ომი ავსტეხოთ, საქები ძველებურადო. ამ სიტყვაში ისინი უპირობო გარანტიას ითხოვენ იმისა, რომ თორნიკე ერისთავმა უწინამძღროს ლაშქარს ამ ომში. აკაკი პოეტური სტროფით გადაუდებელ აუცილებლობას უხსნის გზას იმისას, რომ თორნიკე ერისთავმა როგორმე ხელში ისევ ხმალი აიღოს. არადა მას საქვეყნო საქმე, ომში სარდლობა, პოლიტიკა და დიპლომატია არათუ აღარ ევალება, ბავშვებო, ეგრძალება კიდეც. ვერ ავასრულებ თქვენს თხოვნას, გულმკვდარი ვამბობ, ვარსაო. აწ ვეღარ გავცვლი ფარხმალზე ქრისტეს ხატსა და ჯვარსაო, ასუხობს თორნიკე ერისთავი. აკაკისთვის, რომელიც მოაზროვნე და მოწინავე ადამიანია, ფარისა და ხმლის ჯვართან დაწყვილება სასიცოცხლო არსებობის ფორმაა. რადგან შრომა და ბრძოლა ეს საქმით ლოცვაა და სიტყვით ლოცვისგან ის განსხვავდება. საქმით მლოცველი უფრო მეტად ბრწყინავს და მეტად უახლოვდება ღმერთს
ვიდრე მხოლოდ სიტყვით. Ახლა ამ ფიქრებში მოდით გიამბობთ მათეს სახარების ერთ ეპიზოდს და ამით ცოტა უცნაურ პარალელს გავავლებ თორნიკე ერისთავის ამბავთან, მაგრამ შევეცდები ძალიან დაწვრილებით აგიხსნათ ამ ორი მოვლენის მსგავსება. ქრისტეს ბავშვებო დევნიდნენ მწიგნობრები და ფარისეველთა თემი. ესენი იყვნენ განსწავლულთა ელიტა, ანუ რჩეული მაღალი ფენა საზოგადოებისა. მათ არ მოსწონდათ ქრისტეს კავშირი უბრალო მეთევზეებთან. ამას მდაბიობაში უთვლიდნენ და ბოროტად იყვნენ ჩასაფრებულნი. თვითმარქვიას, შაბათის დამრღვევს ეძახდნენ იესოს. შაბათი, ბავშვებო, ებრაელებისთვის წმინდა დღეა და ისეთი უქმე, როდესაც ისინი დასვენების გარდა არაფერს აკეთებენ. იესო კი ერთ შაბათს ხეიბარს განკურნავს, რომელიც წლების განმავლობაში იტანჯება გამხმარი ხელით. ფარისევლები შურით გაგულისდებიან. ამ სასწაულს მათ თვალწინ რომ აღასრულა, ქრისტემ არაფრად ჩააგდებენ და ნაკლებად მნიშვნელოვანი წესის, შაბათის დარღვევას წამოაძახებენ, რომ დაადანაშაულონ და მერე დაასმინონ როგორც დამნაშავე. ჩაუსაფრდებიან და კითხავენ იესოს: ნებადართულია შაბათს განკურნება? შაბათ დღეს ცხვარი ორმოში რომ ჩაგივარდეთ, არა მოიყვანთო? კითხავს მათ მაცხოვარი. და თუ შაბათის დარღვევა არაა ორმოდან ცხვრის ამოყვანა, ადამიანის განკურნება, დანაშაული როგორღაა? ადამიანი ხომ ღვთის ხატადაა შექმნილი. როგორ არ გრცხვენიათ ასეთი თვალთმაქცობის? ჩემი პასუხი თქვენს ბოროტ კითხვაზე ასეთია, მიუგებს იესო: დიახ, საჭიროა შაბათს კეთილი საქმის გაკეთება. ეს მაგალითი იმის ნიმუშად გამოგვადგება, რომ საეკლესიო კრებების მკაცრად დადგენილი წესით თორნიკე ერისთავს ეკრძალება მონასტრის მიტოვება და ისევ ერში დაბრუნება. მაგრამ არსენ კათალიკოსი, რომელთანაც ამ თემაზე სასაუბროდ მივა, ასეთ რამეს ეტყვის: ქრისტიანობის გასავრცელებლად საკმარისია დიახაც ჯვარი, მაგრამ მტრების ამოსაგერებლად ხშირად გვჭირდება ფარი და ხმალი. ანუ საუკუნეებით ბეჭედდასმული წესი ირღვევა უფრო ადამიანური სიკეთის, ღვთისთვის სათნო სიკეთის სახელით. უფრო წვრილად რომ ვთქვათ, თორნიკემ უნდა დაარღვიოს მონაზნური გაუსვლელობის წესი და ომში წავიდეს. ამ საქმის უპირატესობა უნდა აღიაროს, როგორც იესომ დაარღვია შაბათის წესი სიკეთის სახელით. თორნიკეც დაარღვევს მონასტრის წესს და საქრისტიანოს დაეხმარება. აკაკი წერეთლის ლექსი, ბავშვებო, ძალდაუტანებელი სიმსუბუქით იქცევს ყურადღებას. ეს არის თბილი კითხვის მიმდობი, შინაურული კილო. ასე დაწერს ერთი ცნობილი ლიტერატორი აკაკის შესახებ: ვინ დასთვალოს ზღვაში ქვიშა და ან ცაზე ვარსკვლავები, ვინ შეამკოს ღირსეულად ქართველ გმირთა მხარმკლავები. გარდა იმისა, რომ ეს ლექსი სასიამოვნოდ ისმინება და წყაროს თვალივით მორაკრაკებს, მის რიტორიკულ შეკითხვასაც დავუკვირდეთ, დავუფიქრდეთ. რიტორიკულს, ანუ ისეთს, რომელსაც პასუხი არ სჭირდება და შეკითხვაში იგულისხმება. ეს მადლი დაუთვლელია, რადგან ქართველ გმირთა მხარმკლავები მარტო ლაშქრობებსა და ხმლის ქნევაში არ გამოიცდება. აკაკი გმირობად მიიჩნევს მწიგნიერების, ლიტერატურის აღორძინებასაც, სამონასტრო ცხოვრების, სწავლების, დიპლომატიის, ქვეყნის მართვის საქმეებსაც. ამ ეპოქაში ბევრი ასეთი საგმირო საქმე აღესრულებოდა. 1969 წლის მარტში მორჩილებაში მყოფი თორნიკე ერისთავი, თორნიკე იოანე, ათონის მთას დატოვებს, ბერულ ჩოხას გაიხდის, ბიზანტიელების ომში შევა
სასტიკად დაამარცხებს ბარდას კლიაროსის ჯარს და საქრისტიანოს აჯანყებული სპარსელების აგრესიისგან იხსნის. როდესაც უკვე მაღალ კლასებში ბოლომდე შეისწავლით ამ პოემას, ნახავთ უშეღავათო გმირობის ეპიზოდებს, საკვირველ სტრატეგიას, საბრძოლო ხელოვნებას ჰალისის ბრძოლის დროს, სადაც თორნიკე ერისთავი არა მარტო მოხუცია, არამედ მონაზონიც არის ბავშვები. მაგრამ მაინც მოაყვანინა ბერკვიცი შეჯდა, მიეშურება, სადაც ომია, სიბერე ახლავს, მაგრამ ჯერ კიდევ გულით ჭაბუკი, სიმხნით ლომია. გახსოვთ პოემის დასაწყისში სასამართლოს წინაშე ბრალდებული თორნიკე როგორ გამოიყურება? აკაკი ლექსით რომ გვეტყვის ახოვანი, მშვენიერი, თეთრწვერა და ტკბილხმიანი მოწიწებით წარმოდგებაო. ბრძოლის ველზე მის პორტრეტს სხვა ჟღერადობითა და სხვა რეგისტრით წარმოაჩენს. ომი რომ ნახა გულს გადეყარა, არ დარჩა ბედის უმადურადა და გაიელვა ზედიზედ მტრებზე მისმა მახვილმა ძველებურადა. შემოურბინა ჯარს ირგვლივ გმირმა, სარდლებს გადასცა მისი ბრძანება, გზას ნუშეუკრავთ გაჭირვებულებს და ე გაიქცნენ, მიეცით ნება. პოეტი სარდალს ისევ ლომად მოიხსენიებს და საგანგებოდ გაუსვამს ხაზს ამ ლომის გულმოწყალებას. განსაკუთრებით თვალშისაცემი, ბავშვებო, ისეთი ადამიანის გულჩვილობაა, რომელიც ბრძოლაში უდრეკი ჟინით, შეუვალობით გამოირჩევა. მაგრამ ნახეთ რას ეტყვის თავის ჯარისკაცებს: მტერზე გაუშვით, გზას ნუშეუკრავთ, გაქცევის საშუალება მიეცითო. ომის შემდეგ ჩნდება ადამიანური განცდა და ტკივილი. ამას აკაკი წერეთელი ყოვლის მომცველის სევდით გადმოსცემს. ნახეთ როგორ გამოიხატება ეს სევდა: ისინი, ვინც რომ ერთ წუთის წინეთ მხეცივით სისხლით ვერას ძღებოდნენ, ახლა იმ კვნესას რომ ყურს უგდებენ, იმათი ცოდვით იდაგებოდნენ. მტრის ლაშქარში ურჯულონი არიან, მე ბრჭყალებში ვსვამ ამ სიტყვას, და თუ ქართველები მათ ბრძოლის ველზე, როგორც ქრისტიანობის მტრებს, ისე ხოცავენ, რადგან ბიზანტიის დამხობით ჩვენს ქვეყანასაც ემუქრებიან, ახლა ბრძოლის შემდეგ მხოლოდ ადამიანებად, სიკვდილის წინა აგონიაში, სხვადასხვა ენაზე მლოცველებად ვხედავთ. თქვენ ისწავლით, ბავშვებო, ვაჟა-ფშაველას ალუდა ქეთელაურს და ქართული ლიტერატურის ყველაზე ფიქრიან და მოაზროვნე პერსონაჟს, ხევსურ ალუდას, გაყვებით თოვლიან გზაზე მიმავალს. მას ოჯახთან ერთად გარიყავს თავისი ხალხი. მაშინ დაფიქრდებით ამის მიზეზებზე და ნახავთ, რომ ადამიანი ბევრად უფრო მაღლა დგას, ვიდრე მისი ტრადიცია და წარმომავლობა. ალუდა ქეთელაურიც ქისტს, მუსლიმს დაუპირისპირდება. ისინი ერთმანეთს ტყვიას უშენენ და რჯულძაღლოთი მიმართავენ. ესე იგი, რელიგიასა და სალოცავებს უგინებენ. ალუდა არაერთხელ ეტყვის თავის მეტოქეს: მე ქრისტიანი ვარო. ამით ის ხას უსვამს თავის უპირატესობას და ნიშანს მოუგებს მუცალს. მუცალი კვდება ალუდას გასროლილი ტყვიით. და ვიდრე სული ამოუვა თავის თოფს, ალუდას, ანუ საკუთარ მკვლელს მისცემს და ეტყვის: ამის ღირსი მარტო შენ ხარ. მოკლული მკვლელის ვაჟკაცობას აღიარებს და შეურიგდება. თანაც ფიქრობს: ეს არისო ჩემი გამცილებელი სააქაოდან მარადისობაში. ალუდა მუცალს მარჯვენას აღარ მოსჭრის. ამით ის დაარღვევს მეომრის, ვაჟკაცის წესს. და ამისთვის, სწორედ ამისთვის, როგორც წესის დამრღვევს, ისე გააძევებენ. აკაკი წერეთელიც თითქოს გაემიჯნება ომს. გვერდზე გადგება და მის გონებაში ობიექტური ფიქრი დაიბადება.
აკაკი ბოლო ამბების თხრობისას ცდილობს სხვა რელიგიის ადამიანებშიც დაგვანახოს ღვთის შვილები და მეტიც სრული ადამიანური ღირსება. ბრძანა თურნიკემ გაურჩეველად ქართველი იყოს, გინდა სპარსელი, გინდა ბერძენი, გინდა სომეხი, სულ ერთიანად მოჰკიდეთ ხელი. სიკვდილი ყველა სათანასწორებს, თვისიანს, უცხოს, მტერს და მოყვარეს. ეცადეთ ყველა და ნუ დავაკლებთ დაჭრილებს მოვლას და კვდრებს სამარეს. ნურვინ გაღბედავს დატყვევებულებს, რომ მიაყენოს შეურაცხყოფა, ვაჟკაცს, რომ ბედი სხვას დაამონებს და სატანჯავად ისიც ეყოფა. მაგრამ ომი ომია. ახლა ისევ ალუდას მოვხედოთ. მან არ აღასრულა თავისი ხალხის მიერ დამკვიდრებული ბოროტი წესი მკლავის მოჭრისა, რომელსაც ადრე თვითონაც მისდევდა. ის თავის მოსისხლე მტერში ადამიანურ დიდ ღირსებას აღმოაჩენს, მაგრამ მას შემდეგ, რაც მომაკვდავი მუცალი ალუდას თავის მკვლელს, თავის თოფს გადაულოცავს, ალუდა ქალივით დაიტირებს მუცალს და მისი ცრემლები მოგვიყვებიან, რომ მტრობას მომავალი არ აქვს. აკაკი წერეთელიც ამაზე დაგვაფიქრებს, როცა ომის კოშმარიდან მზიან ქვეყანაში შევყავართ. მოდით შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი, ბავშვებო. ჩვენ ვისაუბრეთ პოემის მთავარ გმირზე, თორნიკე ერისთავზე, რომელიც ომს უსარდლებს და მონასტრულ წესს დაარღვევს, როგორც ქრისტე შაბათის წესს, რადგან ეს ომი სამართლიანია. შევჩერდით ომისა და მტრობის შედეგებზე, რადგან ომს სისხლის ღვრა და ადამიანების მკვლელობა მოსდევს. გავიხსენეთ ალუდა, რომელიც თავის მტერს ჯერ ღმერთს უგინებს და მერე მიხვდება, რომ ის მტერში ადამიანი უფრო მაღლა დადგება, ვიდრე მისი რელიგია და წარმომავლობა. ჩვენი რწმენა გვასწავლის, რომ ღმერთი სიყვარულია. ჩვენ კი მისი სახელით ომებს ვმართავთ. აი, ამაზე ღრმად დაფიქრდება და ჩვენც დაგვაფიქრებს აკაკი წერეთელი. ეს კეთილშობილური ფიქრია, ბავშვებო. ეს არის წყდიადიდან სამზეოში გადამყვანი ფიქრი. ჩვენი გაკვეთილის დრო ამოიწურა. ლიტერატურა კი ამოუწურავი და ფანტასტიკური სამყაროა, რომელშიც სულ უნდა იმოგზაუროთ. თქვენი საშინაო დავალება კი ასეთი იქნება. შეადგინეთ ორმხრივ ჩანაწერთა დღიური, ჩაწერეთ თქვენი არჩეული ციტატა, მიუწერეთ კრიტიკული და ემოციური კომენტარი იმ ნიმუშის მიხედვით, რომელსაც ეკრანზე ხედავთ. მე კი დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით და დიდი სიყვარულით.